Sopel Sartic Alaši, Ahali stadion, Šeneblova, Dasasul, Suahlo, Deba, Mojedni, Smotskoba, Titkvis, Damtore, Bulijan, Dinariops, Kasahteli, Šidam, Opirke, Tebi, Samušau. Ašen Dahuta, Sosdat, Adgiliani, Tribuna, Damontaž, Datana, Medrove, Gana, Tebi, Sistema. Stadioni Sartic Alaši, Sapek, Burtoklubi, Šturmi, Sargeble, Sromelic, Kristalbet, Eronul, Liga, Orši, Dacina, Urda. Proiecti Sakartolo, Sapek, Burtoklubi, Federacija, Izda, Gardabnis, Municipalitetis, Meris, Ertoblivi, Dapina, Sebit, Ganhorcuilda. Ძალიან გვიხარია, რომ ერთი ახალი საფეხბურთო ცენტრი კიდე დაემატა ჩვენ ქვეყანას, ქართულ ფეხბურთს და მინდა წარმატება უსურო უშუალოდ გუნდს, რომელმაც მართლა მაგალითი არის ბევრისთვის, აბსოლუტურად სუქვედა დაბალი ლიგიდან დაიწყო ასპარეზობა და დღეს უკვე ლიგა 2-ში არის. Სწორად მიუდგა შტურმის ხელმძღვანელობა და შექმნა საფეხბურთო აკადემია საფეხურებით 6 წლიდან 17 წლამდე ბავშვები ვარჯიშობენ როგორც ჩვენ გავიგეთ და ძალიან სასიამოვნოა ფეხბურთის ფედერაცია ხელში უწყობს ჩვენთან განათლების ხრივ ინვენტარის ხრივ გვერდში დაუდგება საფეხბურთო კლუბ შტურმს პირველად ჩვენი ასაკობრივი გუნდები მონაწილეობას მიიღებენ საქართველოს ჭაბუკთა ლიგის ჩემპიონატებში 2024 წელს შტურმი პირველად მიიღებს მონაწილეობას ლიგა 2-ის გათამაშებაში პარალელურად ჩვენი აკადემია ყოველდღიურად იზრდება დღეის მდგომარეობით 400 ბავშვამდე ვარჯიშობს